17 დეკემბერს ღამით აღმოჩნდით პოლიციის განყოფილებაში, სადაც ჩვენს და სხვა ადამიანსაც პოლიციელები ფიზიკურად გაუსწორდნენ. ეხა სანამ უშუალოდ, რა ვიცი, ამ ამბავს მოუყვებით, ხო, შიგნით რა ხდებოდა და ასე შემდეგ, რაღაცა უფრო ცხადი და გასაგები რო იყოს, რატო აღმოჩნდით შიგნით ამაზეც ვთქვათ 1-2 სიტყვა. ესე იგი, ვიდექით ერთ-ერთი ბარის წინ, სადაც, რა ვიცი, მოულოდნელად ატყდა ჩხუბი. რაღაცა ეგეთი სიტუაცია იყო, რომ ბევრი ადამიანი ერთზე ჩხუბებოდა, ხო? და როდესაც პოლიცია მოვიდა, აი ამ ერთ ადამიანს, რომელიც გალახული იყო და უგონოდ თვალი იყო, რაღაც ამ ეს ადამიანი გამოარჩია, როგორც, რა ვიცი, დამნაშავე თუ რაღაცა სამართალ დამღვევი, გადაუგრიხა ხელები და დაიწყო, ესე იგი, ამ ადამიანის განყოფილებისკენ წაყვანა, ხო? ხო, ეხლა რაზეც, ანუ ჩვენ რაღაცა პროტესტი გამოვხატეთ, აღშფოთით, რა ვიცი, ამ პოლიციელებს უთხარით, რატო იჭერთ ამ ადამიანს, ხო? იმიტომ რომ ეხლა გაუგებარია მართლა. ესე იგი, ჯერ უგონოდ თვრალი ადამიანი, რომელიც თან გალახულია, რატო უნდა წაიყვანო განყოფილებაში, ხო? მე არ მესმის მაგალითად და ნუ ამან გამოიწვია რაღაცა ის პროტესტი, რომ აი რატო მიყავთ, თავი დაანებეთ, რაღაცა სხვა მეთოდით გამოვაფხიზლოთ. ანუ შოვანი იყო თან როგორ მიყავდათ, ხო? ანუ როგორი მეთოდები, რაღაცა 20-20-მდე პოლიციელი 10 ჩვენ რო ჩავერდით მოკლედ ამ ამბავში, ამ კაცთან ერთად, ესე იგი, მეც შემიყვანეს განყოფილებაში. საუბარია ბათუმის მე-6-ე განყოფილებაზე, ბათუმში ვინც ყოფილხართ, რა ვიცი, გემახსოვრებათ, ეს განყოფილება ქალაქის ცენტრალურ ნაწილშია. შეგვიყვანეს თუ არა აი ამ განყოფილებაში, დერეფნის ბოლოს მარჯვენა მხარეს არის, ესე იგი, ეს დივანი, სადაც მე და ეს ადამიანი, უგონოდ თვრალი ადამიანი მოგვათავსეს. რაღაცა მაშინვე იმ წამსვე, რა ვიცი, 5-ზე მეტი პოლიციელი, რაღაცა 5-ზე მეტმა პოლიციელმა ამ კაცს დაუწყო გამეტებით ცემა. ისეთი ფრაზები მესმოდა, რაც ეხა ან განსაკუთრებით რაღაცა იმ კონტექსტში, რა კონტექსტშიც რაღაცა ჩვენი ქვეყანაა ზოგადად და რაც გამოულია იქენა გამომდინარე, უბრალოდ წარმოუდგენელი იყო მართლა. Ну, პირდაპირ თქვა ხა ციხის კადრების და რაღაცა ამ ნარატივის რაღაც გაგზელება ფრაზები რა, რომელიც არ ვიცი, საერთოდ ადამიანობაზე ყველაფერს ხდება და საერთოდ აი ამ თემის პოლიციის მხრიდან ამის ხსენება, ხო, როგორც დაშინების მექანიზმად, ეხლა ცალკე წარმოედგენთ რა არის. ხო, რაღაც ამ ყველაფრის მერე, რაღაც ამ ჩემი პროტესტის მერე, ეს 5 თუ 7 პოლიციელი ჩემკენ გადმოერთო, რა ვიცი, მირტყეს, მე ეხლა რაღაცა გაშლილ ხელს მიტყამდნენ თავში, იმიტომ რომ რაღაცა ეს კვალი არ დარჩენილიყო. ხო, ეხლა ეს ყველაფერი, არ ვიცი, რაღაცა წამიერი ამბავი არ ყოფილა, არც ჩემ მიმართ და ეხლა ამ კაცის მიმართ მითუმეტეს, არ ვიცი, მეც ეხლა რამდენიმე პოლიციელი, რა ვიცი, დაახლოებით 1 წუთის განმავლობაში მირტყამდა ერთხელ და მე რაღაცა მეორე ჯერაც იყო იგივე ამბავი. ეს კაცი, როგორც უკვე გითხარით, რა ვიცი, დასისხლიანებული იყო. თან ანუ რაღაცნაირი ტაქტიკა აქვს ამათ რა. ეს დარტყმას რო იწევენ, ხო, რაღაც ერთმანეთს ენაცვლებიან, ერთი მოვა და გარტყამს, მე უცებ წავა, მეორე მოვა, ეგ ალბათ იმიტომ, რომ ამათი სახეები კარგად ვერ დაიმახსოვრ. ხო, ეხლა ამ დროს ის ხდება, რომ ეს ჩემი მეგობრები, ვისთან ერთადაც გარეთ ვიყავი, რა თქმა უნდა, ესე იგი, რაღაცა პოლიციის შენობასთან არიან, რა ვიცი, დაახლოებით, რა ვიცი, 1 საათის თუ საათნახევრის განმავლობაში და ცდილობენ, არ ვიცი, რაღაცა ჩემთან დაკავშირებაც, მე შიგნიდან ამათ პოლიციელებს, რა ვიცი, რაღაცა ფთხო, ვეუბნები ადამიანურადაც, რაღაცა კანონის ენითაც, რომ ანუ ერთი ზარი, ან იურისტთან, ან ოჯახის წევრთან, ან ვიღაცასთან გამაკეთებინეთ, რაზეც უღარია. აი ხა გარეთ რა ხდებოდა და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები, ეგ რატი უკეთესად გვეტყვის? ჩვენ დავწეთ გარეთ და ძალიან კაფიოდ ისმოდა, მიუხედავად იმისა, რომ პოლიციელები რაღაც გვიყვიროდნენ, რაღაც გადით აქედან, რაღაც ტერიტორია დაცალეთ და ასე შემდეგ, რომელსაც არანაირი, რა თქმა უნდა, სამართლებრივი საფუძველი არ აქვს. ძალიან კაფიოდ ისმოდა გიორგის და პოლიციელების პირველ რიგში ხმამაღალი რაღაც ხმები, შეიძლება დარტყმის ხმები და ასე შემდეგ. და ამ დროს ახლა რა უნდა გააკეთო, როდესაც იცი, რომ შენი მეგობარი შიგნით არის და არ კიდე ერთი ადამიანი უგონო თვრალი, ჯერ როგორ შეათრიეს უკვე ამით მიხვდები შენით რა ხდება და უბრალოდ არ გაძლევენ საშუალებას, რომ იმ ადამიანთან სატელეფონო ზარე, ან რაღაცა 2 წამით დანახება, ზეა საუბარი რა. დავრეკეთ 112-ში,
რომ აი ესეთი ამბავი ხდება და რა გავაკეთოთ, რაღაცა არ გვანახებენ ადამიანს, შემდეგ 126-ში რაღაც ინსპექტორთან და პასუხი არის რაღაცა დაელოდეთ და არაფერი მოკლედ. რაღაც ამ ყოველივე შემდეგ მოკლედ მათრევენ მეც შიგნით ანუ ერთი მხრივ რაღაცა რასაც ვცდილობდი ხო თვითონ აბრალებდი რომ მე ვიჭრებოდი ხო და ჩვენ ვიჭრებოდით, მაგრამ საბოლოოდ გააკეთეს ის რასაც ამდენი ხანი ვითხოვდი რომ ადამიანი დამანახეთ რა. და ეს 5 წამის შემდეგ უკვე რაღაცა 5 თუ 10 პოლიციელი ჩემ გარშემო არის, რომელიც ასევე ხელს მიტყამს, რაღაც ტელეფონი განმომივარდა, სათვალე გადამივარდა, რაღაც ამბები და უკვე მიმაჯინეს გიორგისთან ერთად და ეს ხმამაღალი ყვირილი ჩვენგან არანაირი პასუხი, არც რაღაც სიტყვი არის შეურაცხყოფა და არაფერი მაგვარი. მაგრამ თავარი მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს რაღაცა აი ეს ხელის დარტყმები და ამბები მოხდა, იმიტომ რომ უბრალოდ სულ ასე ხდება, აი ეს მივხვდი რა, ანუ ეს არისო რომ რაღაცა ჩვენგან გამომდინარე რა, ფიზიკურად ვერ იქნებოდა იქნა გამომდინარე, რომ წინა ამდეგობასაც დაჭერის დროს არც ასად არ უწევდით. სიტყვი არ შეურაცხყოფასაც 11-ია საუბარი, აბა რატო ხო? აი იმიტომ რომ ესე ხდება. და ჩვენც ესე მოგვარწყეს, ნუ იმ ადამიანზე საუბარიც აღარა. ხო, მე ეს ადამიანი უკვე ვნახეთ ამ წინასწარი განყოფილების იზოლატორის ეზოში, სადაც კიდევ უფრო დასისხლიანებული მოვიდა. ეხა არ დაგვიწყეს რომ ჩვენ საუბრობთ, რა ვიცი, საქართველოს რაღაცა ცენტრალური ქალაქი, ერთ-ერთი ცენტრალური ქალაქის რაღაცა ცენტრალურ განყოფილებაზე, სადაც ეს ამბავი მოხდა, ხო? ეხა ჩვენ, რა ვიცი, როგორ ჩანს, საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს, რა ხდება თუნდაც ამ ქალაქში, გარეუბნებში, ან რა ხდება, არ ვიცი, სხვა ქალაქებში, რაიონებში, ხო? თავისთავად ის ფაქტი, რომ ესე იგი ადამიანები რაღაცა მასობრივად ამაზე არ ლაპარაკობენ, ხო? ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ეხა დღესაც ხო, ანუ ეგეთი სიტუაცია გვაქვს, აი ეს ადამიანი ხო, რომელიც ეხა ჩემ თვალწინ დაასისხლიანეს, ანუ უბრალოდ ფაქტია, რომ ესე იგი ჩუმადაა, სასამართლო რო ქონდა, ესე იგი წყნარად იჯდა, ხმა არ მოუღია, ხო? ანუ ეხა ეს იმას ნიშნავს, რომ აი ასე რაღაცა მეთოდებით გაჩერებული და დაშინებული ყავთ ყველა ვისთანაც, ხო, რაღაცა მსგავსი ამბავი ხდება და აი რატიმ რაც თქვა, ხო, აი მეცე განცდამაქ, რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა არისო ამ განყოფილებაში რა. ანუ ეს იყო რაღაცა ერთი ჩვეულებრივი დღე. უბრალოდ აღმოჩნდა ისე, რომ რაღაცა ჩვენ აღმოჩნდით ჩიგნით რაღაცა ადამიანები ვთქვათ, ვისაც მე ეხა ნაკლებად გვერიდება ამაზე საუბარი, აი რაღაცა ინსპექტორს მიუმართეთ, აი რაღაცას შუებით საჯაროდ ვლაპარაკობთ. ის კი არა, დღესაც აგე პოლიციის შენობაში გვცემეს და არ ვარ დარწმუნებული, რომ ის ვიდეო კამერა, რომელიც ყველგან წესს დააყენია და ამაზე ნიშანიც არის პოლიციის შენობაში, ჩვენამდე მოვა, უბრალოდ ინსპექტორამდე მივა, ხო? იქ რაღაცა ძალიან გონივრული ეჭვი არის, რომ მე მგონი ინსპექტორი კი არა, ჩვენ რაღაცა ჩვენი მოთხოვნა უნდა იყოს, რომ რა ვიცი, უბრალოდ ეს კადრები გასაჯაროვდეს. მეტი არაფერი. აი მაგალითად გადაეცეს საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხო? რა ვიცი, ან მარტივი ამბავია. ეხა თუ ესე იგი მიმდინარეობს ვიდეო კონტროლი და ეწერა რომ მიმდინარეობს და თუ ეხა კამერა წვდება იმ ადგილსაც, ხო, რა ვიცი, ჩვენ ძალიან მარტივ რაღაცას ვამბობთ, გაასაჯაროვეთ კადრები, აგერ საზოგადოებრივ მაუწყებელს მიეცით და უბრალოდ ხალხი ნახავს, აი თქვენი მუშაობის ეს ყოველდღიური პრაქტიკა რაა, ხო? განყოფილებაში დერეფნის ბოლოს მარჯვენა მხარეს, აი ეს სავარძელი რო დევს, ესე იგი ეს შიდა ვიდეო კამერის არეალში თუ ხდება ეს ადგილი, ეგ მაინტერესებს. როგორც ვიცი, მე არ ვიცი ხო. კარგი, დიდი მადლობა. ინფორმაცია და ბოდიში და ზუსტადაც ვერ ხდები, ახლა იქ რამოდენიმე დივანიდებს. მარჯვენა მხარეს. შენი რა თქვი, ბატონო გიორგი, რაზეც ლაპარაკო. თქო ანუ წინ მაჯი. პასუხი რა, პასუხი. მადლობა. გამიჭirdება აი რაღაც აი ამ ასლანის დროინდელ ან შევარდნაძის დროინდელ პოლიციაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ხო ეხა რაღაცა ჩემი რაღაცა მეხსიერება ცოტა გვიანი პერიოდიდან იწყება, თუმცა ეხა გადმოცემით რაც ვიცით, ხო, რაღაცა ეს რა ვიცი, ცემა, წამება, შეურაცხყოფა, ღირსების შელახვა, მაშინაც ჩვეულებრივი ამბავი იყო. მე ეხა გვახსოვს, რომ ეხა აი ამ ვარდების რევოლუციის შემდეგ პერიოდში, აი რაღაცა ეს გადმოცემით არ ვიცით. ხო, ეს უკვე ნამდვილად ვიცით, ხო, რომ ეს პოლიციური სისტემა, ეს რეჟიმი, უბრალოდ რაღაცა სისტემური სახე მიიღო ამ რაღაცა ამ წამების და ცემის ინსტიტუციონალიზაცია მოხდა, შეიძლება ითქვას, და უბრალოდ შეუძლებელი
უბრალოდ შეუძლებელი იყო ადამიანს ამისთვის თავი აგერიდებინა, ხო? და ანუ ეს ხა ანუ ამ ქვეყანამ და რაღაცა ჩვენზე ალბათ ცოტა უფროსმა თელი თაობის ტრავმაა ეს, ხო? რაც ხდებოდა განყოფილებებში, რაც ხდებოდა ციხეებში, რაც ხდებოდა ყველგან, სადაც აი ეს ფორმიანი ადამიანები იდგნენ. მაშინ მნიშვნელობაც არ ქონდა ალბათ იმას აქტიური იყავი თუ არ იყავი აქტიური რა, უბრალოდ თუ კი სადმე საუბრობდიან და სადმე მოყევი უბრალოდ ამ სისტემაში, შენ უბრალოდ იყავ მსხვერპლი პირდაპირ ყველაფერს და მიუხედავად. მე რა ვიცი პოლიციელებს მინდა მიმართო, რომ ხალხო ეგ არაა ნორმალური რა. ანუ თქვენ რასაც ყოველდღიურად აკეთებთ, ანუ ეგ არაა ნორმალური და ანუ ამას არ შევებულებით რომ იცოდეთ რა. ანუ თქვენ ახლა ხალხს რასაც უკეთებდით, ხო, რა ვიცი 2012 წლამდე მაგალითად, არ ვიცი, ანუ ეგრე გამომიდა, რომ პასუხი არავის არ მოგეთხოვათ. მე ანუ ამ დროსაც არ მოგეთხოვათ პასუხი, არ ვიცი, ლევან აბზიანიძის ამბავზე, ლუკას ირაძის ამბავზე და ასე შემდეგ და არ ვიცი როგორ ჩანს განსა რომ ყველაფერი შეგიძლია საქმესთან დაკავშირებული საუბარი საქმესთან დაკავშირებული უბრალოდ რაღაცა კანონდარღვევა კი არა ანუ 5 და 7 ადამიანი ერთ ადამიანს რო 100 სხლიანებს ან პოლიციის თანამშრომლები ეგ ანუ ადამიანობაზე უარის თმა რა ანუ ეგ აგვიხსენით მართლა აი რაღაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს აგვიხსენით 7 ადამიანი ერთ ხელბორკილ დადებულ ადამიანს რო შედგები და უთხამთ ანუ ეგ რა საერთოდ ანუ სახში რომ მიდიხარ და ჩაულებრივად აგძელებს ხოლმე. გვახსოვს ეს ლევან აბზიანიძის ამბავი, დემურ სტურუას ამბავი სამტრედიაში, ხო? აი ლუკას ირაძის ამბავი და რა ვიცი კიდე ბევრი, როდესაც ესე იგი არც ერთ ჯერზე არ დადგა პოლიციელების პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც ადამიანები დააშინეს, ცემეს, სიკვდილამდე მიიყვანეს და ასე შემდეგ, ხო? სადაც დადგა იქაც რაღაც 9 წლის შემდეგ ეს ადამიანი გათავისუფლებულები არიან, ანუ ეს მაქსიმუმ ვადას ვამბობ და ეს ყველაფერი გატარებულია მოკლედ რა და ანუ საბოლოო ჯამში გამოდის, რომ აი ეს თემაც კი საერთოდ არ გადაგვიაზრებია, ანუ არ გადაუაზრებია არავის და რეალურად არაფერი შეცვლილა. მასობრივად არაფერი შეცვლილა, დღესაც გრძელდება ის, რაც იყო ძველად და ამას ამის მოწინააღმდეგე ეს რო ვთქვა, ამის მოწინააღმდეგე კლასი ისევ ჩვენ ანუ ჩვენ შესაბამისად ისევ უფრო და უფრო მეტად გჩაგრავენ რა, ისე რომ არ ვილაპარაკოთ, ისე რომ ხმა არ ამოვიღოთ და ასე შემდეგ. ჩვენი ასაკის ახალგაზრდებს, არა მარტო ჩვენი ასაკის უფრო უფროსის თუ უმცროსის ახალგაზრდებს მიმართო, ვინც მსგავს სიტუაციაში ყოფილა, ვინც შეუშინებია და ხმა ვერ ამოუღია, ვისაც უბრალოდ შეშინებია იმის, რომ ესენი გადაგვივლიან მაინც და სიმართლეს მაინც ვერ მივაღწევ და ასე შემდეგ და ამის გამო თვალი დაუხუჭავს, ხო, რაღაცაი ამ ყველაფერზე. მე მგონი ხალხო ის დროა, როცა ყველამ უნდა ვილაპარაკოთ. რა ვიცი, პირველ რიგში ერთმანეთი ვიპოვოთ, ხო? რაღაცა ისი აზრები გაუცვალოთ. დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ გინდათ ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც არ ვიცი შვილს რო ქუჩაში გაუშვებ, იმის განცდა რო დაყვება, რომ ხა თუ პოლიციის განყოფილებაში აღმოსთე, იქ შეიძლება ცემონ, პოსტი რო დაუწერო, თქვა ამ ამბის შესახებ Facebook-ზე, იქ ბევრმა დაწერა, რომ მეც იგივე ისტორია მაქვს, მათ შორის ამ განყოფილებაზე ზოგი სხვაზე წერდა, ბევრმა პირადში მომწერეთ. ერთადერთი ხა ჩვენ რაც უნდა ვქნათ, აი ეს შიში და უხერხულობები გადავლახოთ და ვილაპარაკოთ. ალბათ ის შიში და უხერხულობა არ მხოლოდ რაღაცა ჩვენ ამ შემთხვევაში, ვინც რაღაც პოლიციის შენობის გარეთ ვართ, ადამიანებმა უნდა გადავლახოს, არამედ იმათმაც, ვინც შიგნით მუშაობენ რა. ფაქტია, რომ რაღაც ყველა ადამიანი და ყველა რაღაცა სისტემაში მყოფი ერთი ადამიანი არ არის და რაღაცა არც მათი მძნობელობა და ადამიანობა არავის დაუკარგავს, ხო? რაღაცა ამ სისტემის თუ აი ამ რაღაცა ნარატივში მოქცევა ადამიანის, ხა შენ გარშემო რო 5 ურტყამს და შენ რო ერთი პოლიციელი ხარ, რაღაცა იმიდეით მაგალითად შეპყრობილი ბავშვობიდან და ახალგაზრდობიდან რო შენ სამშობლოს ემსახურო და ასე შემდეგ და რაღაცა ამ სიტუაციაში რო ვარდები, ალბათ რაღაცა ჩაგრული იქნები, თუ კი არ გააკეთებ და რაღაცა არაყვები ამ საერთო რაღაცა არ ვიცი რისზე იმს, რაღაცა ადამიანობის ნამდვილად არა, ხო? თუ გინდა რაღაცა ერთი მომენტიდან როცა ხელს არ დაარტყამს, როცა სხვა დაარტყამს პოლიციელზე საუბარი, აი აქედან დაიწყება მისი გმირობა და მისი ადამიანობის, რა ვიცი, ყველაზე მაღალი ფორმით შეფასება, რა ვიცი, ყველა მხრიდან. ამიტომაც რაღაცა ამ მობილიზაციისკენ და ამ საუბრისკენ საუბარში ვიწყებთ არამხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც დაიჩაგრა და ვინც რაღაცა ვისაც ეშინია მისი შვილის და მისი ახლობლის რაღაცა თვის, არამედ იმ ადამიანებს, ვინც ამ სისტემაში არის და ეს სისტემა აი ასეთ ფორმაციაში და ასეთი არსებობით, როგორც დღეს არის, თავისთავად სხვა პლად აქცევს აი ამ ჩვეულებრივ ადამიანსაც.
ჩვეულებრივ პოლიციელსაც, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი ადამიანია ამ სისტემაში, რომელსაც არც მუნდირი შეურცხვენია და არც მისი ადამიანობა.